Titel Paraskevs ღვთისმსახურება იესო ქრისტეს ჯვარცმას, ჯვრიდან გარდამოხსნასა და დასაფლავებას იხსენებს. Დიდი პარასკევი მარხვის ყველაზე მძიმე დღეა, ამ დღეს ტაძრებში წირვა არ აღესრულება. Მსახურებისას სამეუფეო ჟამნი სრულდება, რომლის დროსაც უფლის ვნების შესახებ სახარება იკითხება. Მაცხოვრის ჯვრიდან გარდამოხსნა ტაძრებში 2 საათზე ხდება, რადგან იესო ქრისტე ჯვარზე სწორედ ამ დროს მიიცვალა. Საკურთხევლის წმინდა ტრაპეზზე დააბრძანებენ გარდამოხსნა საგანგებოდ მოხატულ დიდ ქსოვილს, რომელზედაც საფლავში ჩასვენებული მაცხოვარია ამოქარგული. Გარდამოხსნა ტაძრის შუაგულში არასრული 3 დღის განმავლობაში რჩება. Წითელ პარასკევს ქრისტიანები კვერცხებს წითლად ღებავენ, ასევე ცხვება პასკაც. დღევანდელი დღის მნიშვნელობა ძალიან დიდია. ეს არის წელიწადში ყველაზე მძიმე დღე, როდესაც ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი აღნიშნავს ქრისტეს ჯვარზე გაკვრის დღეს. უმძიმესი დღე არის მარხვითაც, ლოცვითაც. Ყველა მართლმადიდებელი ვალდებულია მოვიდეს ტაძარში, აღნიშნოს ეს დღე, გარდამოხსნის გადმობრძანებას ვესწრებით ახლა. მინდა, რომ საქართველო გაძლიერდეს. ღვთისკურთხეული არის, ღვთისმშობლის წილხვედრია და მინდა დიდი მადლი გადმოვიდეს ყველა ქართველზე. გავძლიერდეთ, გავერთიანდეთ და დიდი სიხარული და ზეიმით შევხვდეთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს. დღევანდელი დღე არის წითელი პარასკევი, რომელიც დღესაც მოხდა. ფაქტურად ყველაზე უდიდესი დანაშაული მთელს დედამიწაზე აცვეს მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტეს ჯვარზე და აღსრულდა ამით წერილის საიდუმლოება, ასე ვთქვათ, რომელიც იყო ესე იგი საუკუნეების მანძილზე უნდა წინასწარმეტყველები გადმოცემდნენ ამას, რომ განკაცდებოდა მაცხოვარი და ჩვენი ცოდვები სიკვდილთან და აღსრულდებოდა ჯვარცმით და შემდეგ სიკვდილ და შემდეგ მისი ესე იგი საყოველთაო აღდგომით და ამით ესე იგი მოუტანდა ხსნას როგორც ცოდვილს, ასევე ბიოლოგიური შიშით შეშინებულ ბიოლოგიური სიკვდილით შეშინებულ ადამიანებს, რომელიც ესე იგი არ წამდათ აღდგომის, არ წამდათ ასე ვთქვათ სამოთხის, არ წამდათ ესე იგი მომავალი ცხოვრების, საუკუნო ცხოვრების. Და ამ დღეს ესე იგი განსაკუთრებით მართლმადიდებელი ქრისტიანები ყველაზე ესე იგი მარხვის სიმძიმეში არის.